გარკვეულებთ ახალ სექსაძე ლაფანყურიდან გატაცებული ლევან გარაშვილი გათავისუფლების მერე პირველ კომენტარს აკეთებს. ტყვეობიდან გათავისუფლებული გარაშვილი უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას თითქოს ის და მისი მეგობრები შერეგებული დაჯგუფების წევრებთან ფულით და ტანსაცმლით დაასაჭვრეს. როგორც პალიტრატივის ლევან გარაშვილმა განუცხადა მსგავსი არაფერი მომხდარა. პალიტრატივის შეკითხვაზე ჰქონდა თუ არა ტყვეობიდან გათავისუფლებულებს სამართალდამცველებისგან შეზღუდვა, რომ მძევლობის პერიოდზე მედიასთან არის საუბრად, გარაშვილმა კომენტარი არ გააკეთა. კარგად ვიყავი, ეხლაც კარგად ვარ, მშვიდობიანად და მშვიდობით მოვედი. როგორ გეკცეოდნენ აგრესიულები? მადლობთ მობრძანებისათვის. აგრესიულები ხომ არ იყვნენ თქვენს მიმართ? დიდი მადლობა რომ მოხვედით და გაინტერესეთ ჩემი ამბავი. და კარგად ვარ. ყველაფერი კარგად არის და სხვა კომენტარს არ ვაკეთებ. Da arsebobs versebis satrebs natskhrobemas vitkhres rom daasta chukres kidevats am sheyaragaguma dajkupebebmao arana iarapei ar qopi skavsi araperi aris kidev versia rom politsia magikrzala tik qopmis dghebs dghebshi rats gadakhta timis tkhma jurnalistebistvis aseti es shegliat agvidastubot am kidev da kidev didi madloba rom mogzandit arana i komentars arvaket moleshasa